ახალქალაქის ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა ევროკავშირის დაფინანსირებით გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ჭკვიანი სოფლების კონცეფციის დანერგვის ფარგლებში ახალქალაქის მუნიციპალიტეტის 4 შორეული სოფლის საჯარო სკოლებში შეიქმნა ციფრული ახალგაზრდული ხაბები. Am habebis meșveobit, soplis mosavlebma da masavlebma, sașualeba axrom, aktiurat, online regimși, mirgon, monatileoba, treningepși, conferențiepși, da, sva, sasavlo procesepși. Ცოტახნის წინ ჩვენ სკოლაში გაიხსნა ციფრული ჰაბი, სადაც მოგვიტანეს სხვადასხვა ტექნოლოგია, კომპიუტერები, ტელევიზორები და ამის დახმარებით დაკვეთილის პერიოდში შევდივართ ვიძიებ სხვადასხვა რაღაცებს და უფრო ვიღრმავებთ ჩვენ ცოდნას. Ეს სივრცე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სკოლისთვის, განსაკუთრებით როცა ტარდება ქართული ენის ტრენინგები. Ამ სივრცეში აქტიურად და ეფექტიურად ვმუშაობთ. Ჩვენ სკოლაში ევროკავშირისა და UNDP-ის მხარდაჭერით ჩამოყალიბდა ციფრული ჰაბი, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ჩვენი სკოლის ცხოვრებაში, ის გვეხმარება სხვადასხვა პროექტების შექმნასა თუ მის განხორციელებაში. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია მთიანი რეგიონისათვის. ხშირია შემთხვევები, როდესაც ვერ ვიძიებთ მასწავლებლებს, ამიტომ გვიწევს საგაბითულო პროცესის ონლაინ ჩატარება და ეს სივრცე დიდად გვიწყობს ხელს დისტანციურ სწავლებაში. Ეს სივრცე ხელს უწყობს ჩვენ ახალგაზრდებს, რომ კარგად ისწავლონ ქართულ ენას, რადგან ეს სახელმწიფო ენაა და თუ გინდა გახდე საქართველოს აქტიური მოქალაქე, მაშინ უნდა იცოდე სახელმწიფო ენა. Საზოგადოებრივი ტრანსპორტის არ არსებობის გამო გავსი ხაბების შექმნა ძალიან მნიშვნელოვანია შორეულ მოწყლად სოფლებში, მით უმეტეს სადაც ცხოვრობენ ეთნიკური უმცირესობები. ეს ხაბები ხელს შეუწყობს, რომ ეს ხალხი გახდნენ სრულყოფილი ამ ქვეყნის მოქალაქეები.